მოგესალმებით ყველას, ვისაც ბიბლიაში დაწერილი ჭეშმარიტება აინტერესებს. ვაგრძელებ ლევიტელთა წიგნის განხილვას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მეოთხე თავზე, სადაც ღმერთი ასწავლის ისრაელიანებს ცოდვის გამოსასყიდი მსხვერპლის შესახებ. ჩვენ ყველას ისეთ გარემოში გვიწევს ცხოვრება, სადაც ყოველდღე ვიგებთ საშინელ ახალ ამბებს. სულ ცოტა ხნის წინ ქართველებმა სოციალურ ქსელში გაახმაურეს ერთი ოჯახის ტრაგედია, სადაც აღწერილი იყო თუ როგორ მოიკლა თავი მამამ იმისთვის, რომ ქელეხში ხალხი ფულს რომ მიიტანდა, ამით მერე შვილს აუცილებელი ოპერაცია გაეკეთებინა. მეგობრებო, ეს დიდი ტრაგედიაა. გარდა ახალი ამბებისა, ჩვენ გვყავს ახლობლები, რომელთაგანაც ძალიან ბევრი ავად ხდება და ბევრსაც ოჯახები ენგრევათ. ყველა ილანძღება, ტელევიზია იქნება ეს, თუ უბრალო ურთიერთობა, ყველა გმინავს. დაუმატეთ ამ ყოველივეს ყოველდღიური მოსაბეზრებელი ერთი და იგივეობა, სტრესები, რაც დღესდღეობით მთელი დედამიწის სცენია, შვილები, რომელთაც თითქოს გააზრდი კარგად, მაგრამ გაუშვებს სკოლებში და მოიტანს იქიდან სისულელეებს. მოგტაცებს ნანინა შვილს საზოგადოება. გულს გვიტეხავს თავისი უსიყვარულობით ყველაზე ახლობელი ადამიანებიც. შეყვარებული იქნება ეს მეგობარი თუ ოჯახის წევრები. ამ ყველაფერს კი თქვენ თავად დაუმატეთ საკუთარი სატანჯველი თითოეულმა მსმენელმა და მივიღებთ ერთ მთლიან ნახატს, რომელსაც სახელად ქვია ცოდვა. ახლა თუ დავიწყებთ ამ ჩვენი ცუდი მდგომარეობის მიზეზების ძებნას, აუცილებლად მივადგებით დაბადების მესამე თავს, სადაც აღწერილია თუ როგორ შემოვიდა ცხოვრებაში ცოდვა, როდესაც სამოთხის ბაღში მყოფი ადამი და ევა დაუმორჩილებლობის შედეგად დაისაჯნენ და გამოყრილ იქნენ ბაღიდან, სადაც აზრუნავი მათ არ ჰქონდა. დაიწყო ენტროპია, ცოდვის შემდეგ ჩაირთო ხრწნის საათი და ამუშავდა თერმოდინამიკის მეორე კანონი. მას შემდეგ გმინავს მთელი ქმნილება და სწორედ აქ შემოდის ღმერთი თავისი გამოცხადებით, როგორც ერთადერთი გზა ხსნისა ამ გაჭირვებიდან. რეალური სურათი ისეთია, რომ დაცემული ადამიანი დაწყევლილ მდგომარეობაშია, საიდანაც მას საკუთარი თავის დახსნა არ შეუძლია. ჰგავს იგი გაკოჭილ ადამიანს, ვისაც ორივე ხელი მაგრად აქვს შეკრული და თუ მასთან ვინმე სხვა არ მოვა, ის ვერ გაიხსნის საპელებს. სწორედ აქ პირდება ღმერთი ადამიანს ხსნელს. ხსნელი კი სჭირდება იმას, ვინც დასახსნელია ცოდვისგან და ყველა ბიბლიის წიგნით ქრისტეს მოსვლამდე ამაზე ლაპარაკობს. იქნება ეს წინასწარმეტყველის, კანონის, პოეზიის თუ ისტორიული წიგნი. ლევიტელების თემაც სწორედ ესაა და იქ მოცემული ყველა რიტუალი კი გამოხატულება იმისა, რომ ადამიანი აღთქმულ მესიას ელოდება და თუმცაღა ჯერ ქრისტე არ მოსულა, ის მაინც მის რწმენაში, მის მოლოდინში კვდება. ასეთკაც კი აღდგომისას გარანტირებული აქვს ქრისტესთან ყოფნა. ისრაელიანი ძველ აღთქმაში კვდებოდა იმ იმედით, რომ მესია მოვიდოდა. უბრალოდ ისინი შეცდნენ, რომ ვერ ამოიცნეს იესოში მხსნელი და დროებით ებრაელები დაკნინებულ მდგომარეობაში იმყოფებიან სწორედ ამის გამო. მაგრამ ჩვენ პავლეს წერილებიდან, ვინც ღმერთის სიტყვებით გველაპარაკება, მოგვეთხოვება მათი სიყვარული, რადგან დაწერილია, რომ მეორედ მოსვლის დროს ისინი მიიღებენ იესოს და მოინანიებენ. ამ შუალედურ პერიოდში კი მათი დამდაბლებული მდგომარეობის დროს ჩვენ წარმართები შევედით ღვთის დიდებაში და მადლით ჩვენც მივიღეთ ის, რაც შვილებმა დაიწუნეს. სწორედ ამ მადლის პერიოდში ვცხოვრობთ ქრისტიანები და მათ შორის ქართველებიც. ახლა საკითხავია კიდევ ამ მადლს ვინ როგორ იყენებს. ახლა კი მოდით გავიხსენოთ, რომ სულ გვაქვს 5 ტიპის მსხვერპლს შეწირვა. აქედან პურეულის მისატანი უსისხლოწყვენი იყო. ეს ქრისტეს დედამიწაზე უნაკლო ცხოვრების წინასახე იყო. ის არის პური ჩვენი არსობისა. აღსავლენი კი, ანუ მთლიანად დასაწველი, გამოხატავდა ქრისტეს საქმეს, როდესაც მან თავი მთლიანად მიუძღვნა ღმერთს ჩვენი გამოსყიდვისას. რაზეც უფალმა თავად თქვა: ეს არის ჩემი ძე, რომელიც მოვიწონე მე და სამადლობელო, რომელსაც სხვანაირად სამშვიდობო და სათანამშრომლო მსხვერპლი ეწოდება, აქაც სისხლი იღვრებოდა, რადგან ქრისტეს სისხლის გარეშე ადამიანის ურთიერთობის აღდგენა ღმერთთან გამორიცხული იყო. და თუ გვახსოვს, სუფრასთან შუამავალი ღმერთი და გამოსყიდული ყველა ერთად მოილხენს სამშვიდობო მსხვერპლის დროს. პირველი 3 ტიპი მსხვერპლისა არის კეთილსურნელება, მაღლა კვამლად ამავალი ღმერთთან, რადგან სამივე მოგვითხრობს ქრისტესა და უკვე ქრისტიანის საქმიანობას. მაგრამ ბოლო 2 ტიპის მსხვერპლს შეწირვა, ცოდვის გამოსასყიდი და დანაშაული
დანაშაულის გამოსასყიდი მსხვერპლები, არ არის კეთილსურნელება ამავალი მაღლა, არამედ ცოდვის მსხვერპლი, როდესაც დაიწვებოდა მისი ფერფლი დაბლა უნდა დაეყარათ. იგი აგრეთვე გარეთ, ბანაკის გარეთ გაქონდათ და იქ წვავდნენ. ეს მსხვერპლი გვესაუბრებოდა ადამიანის ცოდვილობის შესახებ, რომელიც იყო მძიმე და გამოუვალი მდგომარეობა ადამიანის ძისა. თავად მსხვერპლის კარკასი, ხორცი და ტყავი უნდა გაეტანათ ბანაკის გარეთ და იქ დაეწვათ. შევახსენებ მსმენელს, რომ ისტორიულად ამ პერიოდში, როდესაც ლევიტელები იწერება, ისრაელიანები დაბანაკებულნი არიან სინაის მთის ძირას. ისინი ჯერ კიდევ გზაში არიან და არ შესულან ქანაანის აღთქმულ ქვეყანაში. ბანაკის შუაგულ ცენტრში აღმართულია უფლის სავანე და იქ წმინდათა წმინდაში ქერუბიმებს შორის ეცხადება მოსეს უფალი და აძლევს ყველა იმ ინსტრუქციას, რასაც აგერ ჩვენ დღეს 21 საუკუნეში განვიხილავთ. უნდა აღვნიშნო, რომ აქამდე ცოდვის მსხვერპლი არსად წარმართ ხალხში ან თავად ისრაელიანებში არ გვხდება. ეს იყო რაღაც ახალი, მანამდე გაუგონარი რამ. თავად უფალმა შემოიტანა ეს ადამიანებს შორის. ცოდვადაცემის შემდეგ ადამიანს განუვითარდა დანაშაულის კომპლექსი. ამას თანამედროვე ფსიქოლოგებიც აღიარებენ და დამერწმუნებოდნენ ახლა აქ რომ ყავდეს გვერდზე, რომ ასეთი რამ მართლაც არსებობს მათ პრაქტიკაში. ისინი ცდილობენ გაანკურნონ პაციენტები, საწყალი გაუბედურებული ხალხი მისული იქ, ფულსაც ხარჯავენ, ცდილობენ საუბრებს აწყობენ, წარსულში იქექებიან, ქიმიასაც იღებენ წამლების სახით, ფსიქოტრონებს, რომელიც რეზულტატს არ იძლევა. უბრალოდ დროებით აყუჩებს ტკივილს, მაგრამ ტკივილის მიზეზი რა არის? როდესაც ჩვენ მივდივართ ექიმთან, ცდილობ ექიმი რომ გაგვიყუჩოს ჩვენ ტკივილი, თუ ცდილობს ძირები ნახოს, შეამოწმოს რა არის დამწყები მიზეზი ამ ავადმყოფობისა, რომ იქ შეებრძოლოს, თუ ამის შესაძლებლობა არის, აღმოფხრას იქიდან. მაგრამ მოდით ფსიქოლოგებს ძალიან მოვედავებით, ისინი ეძებენ მართლაც, მაგრამ ვერ პოულობენ, რადგან ადამიანს არ ძალუთ სამისი განკურნება, ჩვენ უკვე ძირებზე ვილაპარაკეთ, ლევიტელთა თავში ეს ძალიან კარგად არის აღწერილი, დაბადების მესამე თავშიც ჩვენ ვიცით, რომ დავეცის და აქედან სულ ყველა ცალფეხზე დავდივართ უკვე, მთლიანად საზოგადოება ავადმყოფია. ერთადერთი ჯანმრთელი ადამიანი იყო ქრისტე და განამწყემსი ცხოვრების შესახებ უკეთესად არ გვეტყვის, მეჯინიბე კიდე ცხენების შესახებ, ასევე იესოც ამ საკითხში არის შეუდარებელი, იგია ერთადერთი პრობლემის მომგვარებელი და ვინც ამ საკითხს ასე შეხედა, უკვე ისიც შეგვიძლია ჩვენ უკვე განკურნებულად ჩავთვალოთ. როდესაც ისრაელიანს ცოდვა დაამძიმებდა, იგი მოკიდებდა საკლავს ხელს და მიდიოდა უფლის კარავთან. მოწმობის კარავთან მიდიოდა ის, რომ შეემსუბუქებინა თავისი ცხოვრებისეული სიმძიმე. ტვირთი, რაც მესამე თავში დაბადების წიგნში აღწერილი ცოდვადაცემის მერე, სულ ყველას დაგვედო მხრებზე. გვამძიმებს, გვაუხეშებს, გვაავადებს და ყველანაირ სიბოროტეს გვმართებს. ურთიერთობები იქნება ეს თუ ჯანმრთელობა. ახლა ისრაელიანი გარეთ არ იხედებოდა, ბანაკის გარეთ არ გადიოდა, მხოლოდ უფალში ეძებდა ექიმს და მხსნელს. ეს კი დამაფიქრებელი სურათია ჩვენთვის. ჩვენ ქრისტიანებს ხშირად ღმერთი გამოტოვებული გვყავს ჩვენი ცხოვრებიდან. მხოლოდ სანთლის დანთებითა და პატარა მამაუჩვენოს წალუღლუღებით, ისე რომ აზრი არც გვესმის, საქმეს არ ეშველება. ჩვენ უნდა გულით მივსდიოთ ღმერთს, რადგან ჯანსაღი ქრისტიანი აღარ მისდევს რიტუალებს. არამედ მან რიტუალები უკვე გვერდზე გადადო და ნამდვილს დაუწყო ყურება, ურთიერთობაშიც ნამდვილად არის ღმერთთან. რიტუალები ზარმაცი ხალხის რელიგიაა. ზარმაცი კი ჩვენ ვიცით წერილებიდან, რომ ვერ შევლენ სათასასუფეველში. ახლა შეიძლება ვიღაცამ ეს სისასტიკეში ჩამითვალოს, მაგრამ გავითვალისწინოთ, რომ მე ჩემსას არაფერს არ ვამბობ, არამედ ბიბლიაში წერია ეს ყველაფერი და ცოდვილი კაცის მდგომარეობა სწორედ ასეთი კატასტროფული იყო. მადლობა ღმერთს, რომ ქრისტემ აქედან გამოგვისყიდა. მორწმუნემ კი იცის, რომ იესომ ეს პრობლემა გადაჭრა. მას აქვს ეს ფსიქოლოგიური უპირატესობა და ვერავინ ვერ წაართმევს. მოდით წავიკითხოთ ლევიტელთა მეოთხე თავის პირველი 3 მუხლი. ასე უთხრა უფალმა მოსეს, ასე უთხარი ისრაელიანებს, თუ ვინმე უნებურად შესწოდავს და დაარღვევს უფლის მძნებებს, აკრძალულს რას მე ჩაიდენს,
თუ ცხებულმა მღვდელმა შესწოდა და ხალხიც დანაშაულში გარია, შესწიროს უფალს ცოდვის გამოსასყიდელ მსხვერპლად საღი ხბო. რას ნიშნავს უნებური ცოდვა, რომელიც მეორე მუხლშია მოცემული. ქართველების გამოთქმით არ ცოდნა, არ ცოდვაა. ღმერთი კი ასე არ ფიქრობს. იგი თავად ასწავლის ისრაელიანებს, რომ ყოველნაირი ცოდვა იქნება ეს უნებურად დაშვებული შეცდომა კანონის მიმართ, თუ ნეფსით დაშვებული ცოდვად ითვლება. აქ საუბარია არა პატარ-პატარა შეცდომებზე, რომელიც ადამიანს ყოველდღიურობაში მოსდის, არამედ ობიექტურ ცოდვაზე. ისრაელიანი ჯერ გააცნობიერებდა, რომ შესწოდა უნებლიეთ, როგორც მეოთხე თავის მეორე მუხლში წერია, ბრალი დაედო უფლის წინაშე იმით, რომ უნებლიეთ შესწოდა და დაარღვია უფლის მცნებები და აკრძალული რამ ჩაიდინა. მეგობრებო, იქნებ ვინმე წარმართს, ვერც კი გაეგო, რომ შესწოდა. ისრაელიანს კი ასწავლა ღმერთმა თუ რა იყო ცოდვა. უდაბნოში გასულმა ხალხმა მოსე გვიწერს, რომ უკვე იცის უფლის მცნებების შესახებ და სწორედ ამით გამოირჩევა ებრაელი სხვა წარმართი ერებისგან. ისრაელიანი ყველა სხვა ადამიანის ზეთა მსგავსად ცოდვილია და ამით ისინი მსგავსნი არიან, მაგრამ განსხვავება უფლისერსა და წარმართ ხალხს შორის იწყება იქ, სადაც უკვე ღმერთი მათ თავის თავს აცნობს და გზებს უსახავს, თუ როგორ მივიდნენ თავიანთ შემოქმედთან. ვისთან კავშირიც დაკარგა ადამიანმა სამოთხეში მომხდარი საბედისწერო შეცდომის შემდეგ. მოკლედ, ისრაელიას 40 წელი ფუჭად არ გაუტარებია უდაბნოში, არამედ ეს იყო მისთვის დიდი ცხოვრებისეული სკოლა, სადაც ისწავლა ადამიანმა გარჩევა ცუდისა და კარგისა, სადაც პირველად მოახერხა იმის გაცნობიერება, რომ თურმე ძალიან ცოდვილი ყოფილა. სწორედ ამ სკოლის მიმდევრები ვართ ჩვენც ქრისტიანები, პრესტიჟული სკოლისა და თუ როგორ მოვხვდით ჩვენ გოიმები ამ სკოლაში, აქ უკვე ყველა ერთხმად იესოს უნდა ვუმადლოდეთ, ვინც გვიპროტეჟა. სიტყვა გოიმმა არ შეგვაშინოს. ებრაელი ყველა წარმართს დღესაც გოიმს ეძახის. საერთოდ ეს სიტყვა ებრაულიდან შემოვიდა ქართულში და ნიშნავს ყველა იმას, ვინც უფალი არ იცის, უბრალოდ წარმართ ხალხს. ჩვენ ვართ ადამის და ევას შთამომავლები და ცოდვა მემკვიდრეობად გვერგო. და ეს ისეთი სიმძაფრით აისახება ჩვენს ბუნებაში, რომ ამისათვის ღმერთი ცოდვის გამოსასყიდ მსხვერპლს მოითხოვს. კაცთაგან მხოლოდ იესო იყო უცოდველი, ის უბიწოდ იყო ჩასახული და მხოლოდ იმიტომ იყო დედამიწაზე გამოგზავნილი მამა ღმერთისგან, რომ ჩვენი ცოდვები აეღო ეტვირთა და ჩვენ გავესუფთავებინეთ, რითაც ღმერთთან აღგვიდგებოდა დაკარგული ურთიერთობა. ობიექტური ცოდვა მძლავრობდა ყველაზე, ერზეც და ბერზეც, დიდზეც და პატარაზეც. აქ გამონაკლისი არც ცხებული მღვდელი ყოფილა. მასაც უფლისგან ევალებოდა, რომ მieყვანა ცოდვის გამოსასყიდი მსხვერპლი. და სხვათა შორის ასეთ დიდ სასულიერო პირს უფალი უფრო მეტ პასუხისმგებლობას აკისრებდა, ვიდრე უბრალო ისრაელიანს. რადგან ცხებულ მღვდელზე ასეთი სიტყვები წერია: თუ ცხებულმა მღვდელმა შესწოდა და ხალხიც დანაშაულში გარია. შესაბამისად, ცხებულ მღვდელს უფრო ძვირიანი, დიდი შესაწირავი უნდა მieყვანა. ეს იყო საღი ხბო. მაშინ, როდესაც უბრალო ადამიანის ცოდვის გამოსასყიდად დედალი საღითხაც საკმარისი იყო. ისტორიამ შემოგვინახა ისეთი ფაქტები, როდესაც მთლიანად ერს შეეშლება ხოლმე უფლის წინაშე. მაგალითისთვის შეგვიძლია ეს გერმანული ნაცისტური იმპერიაც გამოვიყენოთ, რომელიც მთლიანად ერმა უკვე მოინანია. უფალიც ასწავლის ისრაელიანებს თუ როგორ მოიქცნენ იმ შემთხვევაში, თუ უნებლიეთ მთლიანად ერი შესწოდავს. ამ დროს, ისევე როგორც ცხებული მღვდლის შეწოდების დროს, საჭირო იყო, რომ დაეკლათ საღი ხბო. ხოლო თუ თავკაცი ვინმე შესწოდავს, გვეუბნება 22 მუხლი. უფლის თავისი ღვთის აკრძალულს რასმე ჩაიდენს უნებურად და დააშავებს, მერე მიხვდება თავის ცოდვას, რაც ჩაიდინა, მამალი, საღი თხა მიიყვანოს შესაწირავად. მეოთხე მუხლში ვკითხულობთ: მიიყვანოს ხბო სადღესასწაულო კარვის შესასვლელთან უფლის წინაშე. დაადოს ხელი თავზე და დაკლას ხბო უფლის წინაშე. ხელის დადება აქ ნიშნავს იმას, რომ ისრაელიანი აღიარებდა, რომ ცოდვილი იყო და იდენტიფიკაციის წესით მისი ცოდვა ამ საკლავზე გადავიდოდა. ამით ის გასუფთავდებოდა. ასეთი რიტუალის შესრულებით ისრაელიანი ადასტურებდა რწმენას იმისას, რომ რაც უფალმა აღუთქვა, რომ მოუვლენდა მესიას, მხსნელს, ამისი სჯეროდა, სწამდა და მოელოდებოდა. რიტუალები აუცილებლობას წარმოადგენდა ძველ აღთქმაში, მანამ სანამ იესო მოვიდოდა და აღასრულებდა ღვთის დანაპირებს. ხოლო ახლა, როცა უკვე ჩვენ გვყავს ნამდვილი ცოცხალი მხსნელი,
მხოლოდ რწმენა გვჭირდება. რიტუალი უკვე არის ზედმეტი, რადგან განა ისევ ველოდებით ჩვენ მესიას, მსხვერპლშეწირვით ადამიანი ადასტურებს, რომ ხსნელს ელოდება და ჯერ იესო არ მოსულა. აი რატომ აღარ წირავს ქრისტიანი ცხოველს თანამედროვე ეპოქაში. უბრალოდ აღარ არის ეს საჭირო, ისევე როგორც წინდაცვეთა. ეს იყო აღთქმის ნიშანი და მას შემდეგ რაც აღთქმა შესრულდა, ნიშანი ვის რაღაცში სჭირდება. სისხლის გარეშეც ვერ გასუფთავდებოდა ისრაელიანი და ვერ აღადგენდა უფალთან ურთიერთობას. ისევე როგორც ჩვენც ქრისტე თუ არ მოვიდოდა დედამიწაზე და არ შეეწირებოდა ჩვენთვის, დავიღუპებოდით. რადგან ობიექტური ცოდვა ჩვენ თავს არ დაგვანებებდა თუ იესო ქრისტეს სისხლი არ დაიყურებოდა. ცხებულ მღვდელს უნდა აეღო ხბოს სისხლი და შეეტანა იგი სადღესასწაულო კარავში. დაწერილია სცხოს სისხლი მღვდელმა უფლის წინაშე სურნელებათა საკმევი სამსხვერპლოს რქებს, რომელიც სადღესასწაულო კარავშია. ხბოს დანარჩენი სისხლი კი დაღვაროს აღსავლენი სამსხვერპლოს ძირას, სადღესასწაულო კარვის შესასვლელთან რომ არის. როგორც გვახსოვს, მოწმობის კარავში იყო სამსხვერპლო, რომელზედაც მხოლოდ საკმეველი იწვებოდა. ეს იყო ოქროს პატარა სამსხვერპლო. ცოდვის გამოსასყიდელის სისხლი ორ შემთხვევაში შედიოდა ფარდის იქით საწმიდარში. პირველი, თუ ცხებული მღვდელი შესწოდავდა და ხალხსაც დანაშაულში გარევდა ამით, და მეორე, თუ მთელი ისრაელის საზოგადოება შესწოდავდა უნებურად, უფლისაგან აკრძალულს გააკეთებდა. ლევიტელების მეოთხე თავში ჩვენ აგრეთვე ვეცნობით თუ როგორ უნდა შესწიროს თავისი ცოდვისათვის ერისკაცმა და უბრალო ადამიანმა. მოკლედ, სულიწმინდა ცოდვის გამოსყიდვის რიტუალის 4 შემთხვევას გვიხატავს. კერძოდ, როდესაც შესწოდავს ცხებული მღვდელი, მთლიანად ისრაელის საზოგადოება, ერისკაცი და უბრალო ისრაელიანი. ცხებული მღვდლის და მთლიანად ერის გამოსასყიდის სისხლი მოწმობის კარავში შეჰქონდათ. 7 გზის ასხურებდა საწმინდარის ფარდას მას მღვდელი, აქ 7 სრულყოფილებას ნიშნავდა და სისხლი კი გასუფთავებას. მერე ფარდის იქით საწმინდარში საკმევლის სამსხვერპლოს რქებს გააწმინდავებდა, იმით, რომ თითით სისხლს აქაც მოსცხებდა. დანარჩენ სისხლს კი დააღვრიდა აღსავლენის სპილენძის სამსხვერპლოს ძირას, რომელიც ეზოში იყო. იმ შემთხვევაში, თუ ცხებული მღვდელი და მთლიანად ერი შესწოდავდა, სისხლი როგორც ვნახეთ, საწმინდარშიც კი უნდა შეგვეტანა. საწმინდარსაც კი გასუფთავება სჭირდებოდა ცოდვილი ადამიანისგან დაბინძურებულს. ახლა რომ გადავთარგმნოთ წინასახეებით ეს რიტუალი, მივიღებთ შემდეგს. საკმევლის სამსხვერპლო ახალ აღთქმაში შედარებულია წმინდანთა ლოცვებს. კერძოდ, იქ დამწვარი საკმეველი, კვამლად ამავალი ზემოთ ზეცისკენ კეთილსურნელებად უფალთან. თუ ჩვენ მივყვებით თანამიმდევრულ აზროვნებას, გამოდის, რომ ცხებული მღვდლის ან მთლიანად ისრაელიანი საზოგადოების ცოდვილობის შემთხვევაში შეიძლება ერს ლოცვები დაუკავდეს და არ იქნეს შესმენილი ღმრთისაგან. მეგობრებო, საშინელებაა, როდესაც მღვდელმთავარს ეშლება და ერი მას სხვარივით მიჰყვება უკან. დამერწმუნეთ, რომ მძიმეა სურათი აღსაქმელად და დასანახავად, მაგრამ ნურავის შეეშინდება. სწორედ ამისგან გაგვათავისუფლა იესომ, როდესაც თავისი სისხლი დაყვარა ჩვენთვის, ვინც ინდივიდუალურად გაგვიხსნა გზა ხსნისკენ. მაგრამ როდესაც ცხებულ მღვდელს ეშლება, ბინძურდება მთლიანად ხალხი და საწმინდარიც კი. სწორედ ამიტომ შეაქვს ღვთისმსახურს სისხლი ფარდის იქით საწმინდარში და სცხებს მას ოქროს საკმევლის სამსხვერპლოს რქებზე. მღვდელი ამ შემთხვევაში არის იესო, ვინც აღასრულა ეს რიტუალი, შუამავალი კაცსა და ღმერთს შორის. შესაწირავიც არის იესო, ვინც შეეწირა ჩვენთვის ცოდვისაგან გასაწმენდად. მოსული ისრაელიანი წარმოადგენს ყველა ჩვენს სახეს, ვინც ცოდვილნი ვართ. ხელს ვადებთ იესოს ისრაელიანივით, როგორც შესაწირავს და მონანიებით ვაღიარებთ, რომ სწორედ ქრისტე ჩაგვენაცვლა ჩვენს განსაცდელში. პიროვნება, ვიზაც მიგვითითებს სულიწმინდა ბიბლიის ყოველ წიგნში. სისხლის შემდეგ სულიწმინდას ჩვენი ყურადღება გადააქვს დაკლული შესაწირავის ქონზე და თირკმლებზე, რომლებიც ღვთისთვის განკუთვნილი საუკეთესო პორცია იყო. ამას აღსავლენის სამსხვერპლოზე წვავდნენ. აქ ცოდვის მსხვერპლშეწირვა ძალიან ჰგავს სამადლობელო შესაწირავის რიტუალს. ხოლო ტყავი, ხორცი და თავფეხი და შიგნეულობა, ესე იგი მთლიანად ხბო, გახქონდათ ბანაკის გარეთ
და სუფთა ადგილას სწვავდნენ მას, შეშაზე. ეს ის ადგილი იყო, სადაც ნაცარი იყრებოდა. იესო ქრისტეც ბანაკის გარეთ გაიყვანეს გოლგოთაზე. თუ ჩვენ შევადარებთ ცოდვის მსხვერპლ შეწირვას აღსავლენისას, ვნახავთ, რომ ორივე გვიჩვენებს იმას, რაც ქრისტემ გააკეთა, ოღონდ სხვადასხვა კუთხით. აღსავლენის მსხვერპლში ქრისტე წარმოჩინდება იმ პიროვნებად, ვინც უფლის მაღალ და წმინდა სტანდარტებს ასრულებს. ხოლო ცოდვის მსხვერპლ შეწირვის რიტუალში გაჭირვებული კაცობრიობის წინაშე დგება და მათ პრობლემებს აგვარებს. აქ ის სასოწარკვეთილი ადამიანის დამხმარეა. აძლევს რა კაცს ზუსტად იმას, რაც მას ესაჭიროება. აღსავლენის მსხვერპლი გვიჩვენებს ქრისტეს უძვირფასეს პიროვნებას, ხოლო ცოდვისათვის გამოსასყიდი მსხვერპლს შეწირვა გვასწავლის თუ რა საძულველია ცოდვა. ისრაელიანთა ბანაკი იყო ის ერთადერთი ადგილი, სადაც ცოდულმა ადამიანმა პირველად მოახერხა ღმერთთან ერთად ცხოვრება. სწორედ ასე გახდა ისრაელიანი ერი ღმერთისთვის გამოცალკევებულ და წმინდა ერად. და აქედან გამომდინარე, ის, რაც ღმერთის წმინდა სტანდარტებს არ შეესაბამებოდა, ბანაკს გარეთ გადიოდა. ჩვენი ცოდვაც ასეთივე საძულველი იყო უფლის თვალში. და რომ არა იესო ქრისტეს გაწეული ღვაწლით, ბოლოს ამ მსხვერპლივით ბანაკს გარეთ ნაცრის საყრელ ადგილას აღმოჩნდებოდით. ღვთის საზოგადოებას მოშორებულნი. იმ შემთხვევაში, თუ მთლიანად ისრაელიანთა საზოგადოება შეცოტავდა, მიყვანილ ხბოს თავზე ერის უხუცესები ადებდნენ ხელებს. ხოლო თუ თავკაცი შესწოდავდა ერიდან, მას მამალი საღითხა უნდა მieყვანა სავანესთან, რომ შენდობა მოეპოვებინა უფლის წინაშე. აქ მამალი ქრისტეს სიძლიერეს გამოხატავს. ის ყველაფერს აკეთებდა ძალით და არა როგორც მწიგნობარნი და ფარისეველნი, ხოლო მსხვერპლის უნაკლოება ლაპარაკობს იესოს სრულყოფილებაზე. მოკლედ, სულიწმინდა გვაწვდის ისეთ ფერწერულ ტილოს, რომელზედაც მხატვარი ორ ძირითად ფერს ხმარობს: მესიის სიძლიერეს და მის სრულყოფილებას. სავანესთან ცოდვის შესანდობად მისული ერის კაცი თავზე ხელს დაადებდა მიყვანილ თხას, აღიარებდა თავის შეცდომებს და მხოლოდ ამის შემდეგ დაკლავდა. სისხლს გამოადენდა მსხვერპლს. ეს არის მსხვერპლშეწირვის აუცილებელი კომპონენტი, ძირითადი კომპონენტი. სისხლი ასუფთავებს ცოდვას. ხოლო მღვდელი ამოაწევდა ხელს და სწყებდა სისხლს სპილენძის სამსხვერპლოს რქებს, რომელიც სავანის ეზოში იდგა. დანარჩენ სისხლს კი დაღვრიტა სამსხვერპლოს ძირში. ქონი და თირკმლები აარონიან მღვდელს უნდა დაეწვა, როგორც სამადლობელი მსხვერპლის ქონი. გამოითხოვდა მღვდელი ცოდვილი კაცისთვის შენდობას და მასაც მიუტევებდა უფალი. ახლა თუ უბრალო ისრაელიანი შესწოდავდა, მას საღი დედალი თხა ან საღი დედალი ცხვარი უნდა შეეწირა. ამის სისხლსაც აღსავლენის სამსხვერპლოს რქებს მოსცხებდა აარონიანი მღვდელი და დაღვრიტა სამსხვერპლოს ძირში, ხოლო ქონი იგივენაირად უნდა აღევლინა სამსხვერპლოზე უფლის წინაშე, როგორც სამადლობელი მსხვერპლის დროს. ასე მთავრდება მეოთხე თავში ცოდვის მსხვერპლ შეწირვა, ხოლო ლევიტელთა მეექვსე თავში უფალი მოითხოვს, რომ მღვდელმა, ვინც წირავს, უნდა შეჭამოს ცოდვის მსხვერპლი. მხოლოდ იმის ხორცი არ უნდა შეეჭამა მღვდელს, რისი სისხლიც საწმინდარში შედიოდა. აქ საუბარია ცხებული მღვდლისა და მთლიანად ისრაელიანი საზოგადოების შესაწირავი მსხვერპლის შესახებ, რადგან სწორედ ამ მსხვერპლიდან შედიოდა საწმინდარში სისხლი. მოდით დღეს ამით დავამთავროთ, მომავალ შეხვედრამდე.